ჩემ თავს უნდა ვკითხო რამდენად შევძლებ ამ ძალიან რთული მოვლენის შესრულებას. მე ამ თემაზე არ მისაუბრე. არ, ჩემ თავს უნდა დავილაპარაკო ამაზე. ფიქრობ რომ რთული იქნება. რთული იქნება. მე მერჩივნა ასე გამიგზელებინი როგორც ახლა ვარ. რა თქვენ მაგალითად დათოს ფაშონ არ გითხოვოთ ამ შემთხვევაში რომ არტივად უკეთ გადაწყვეტილებას? უცნაური რა კითხვა, ჩემზეა დამოკიდებული.